ჩვენს რო გავიგე რომ ვიღაცას ჩემი სიმღერა ცხოვრება შეჭირდა ალბათ ვინ იცის ჩემი ცხოვრება ჩემი მუსიკალური შესაძლებლობის ამბავი ვიყები არაგერიოსმანთან მე არი არის კარგი გოგო მოთამაშეები არ გასკითხულობ ისეთ სიჩუმეა რომ ბუზი მაგრა გაგვიტყნა ეგრევე დაიწება რომ ბუზი არის შემოზრდილი მოგესალმებით ეს არის იმედის დილა გადაცემა და რუბრიკა მოძრავი караოკე მე ლევან გოგორელიანი ვარ თემა მჟავია და დღევანდელი ჩვენი სტუმარია გიორგი კოპახიძე მოგესალმებით ჩვენი ამინდი გადასარევი აუ რა მანქანაში არაჩვეულებრივი მანქანით რაღაცა მანქანა იყიდა ბიჭმა და ვამარიაჟებინა როგორც დაკპირდით რომ გახსოთ ალბათ ელენე კალანდაძე რომ ყავდა იმ პერიოდში სპეციალური სტუმარი იყავი შენ ლევანი ფაკო ყავდა სპეციალური სტუმარი და შევიპირეთ რომ ჩვენთან ერთად ადრე თუ გვიან მოვიდოდა კი კი თემოსთან ერთად იო ასე შეიძლება რომ გავიგე რომ ვიღაცას ჩემი სიმღერა ცხოვრებაში დაჭირდა ალბათ ვინ იცის ჩემი ცხოვრება ჩემი მუსიკალური შესაძლებლობის ამბავი და შენი ცხოვრების სტილი ჩემი ცხოვრების სტილი ის მიხვდება ასას ლაპარაკობ მაშინ რომ დავთანხმდი ეს მიკეთებთ ახლა ბინო 18-ის მერე ერთად თუ რამე პროექტი გაქვთ ანუ ისეთი რომ სატელევიზიო თველოდოთ ჯერჯერობით გონი არ ჩახართ. აა ჩვენ რაღაცა უფრო გადავედით იმ კამერების უკან. კამერების უკან რო ალაგებენ პონს. აი მაგავარ, რამოდენიმე გადაცემას ვაკეთებ, საკმაოდ კარგ გადაცემას, ანუ არის ეს პოსტიდი პლატფორმაზე იდება ყველა. ერთიანი მოგზაურები საქართველოსთან სადაც ორი ადამიანი წასულია. ოკები არაგერიოსმანთან მე. კატაპულტაცია. ბიჭი ვარ მოხდეს ხო და რა ვაკეთებ რამოდენიმე გადამოგზავრები საქართველოსთან ორი ბიჭი არის წასული საზღვარგარეთ წავიდნენ $200 და უნდათ რომ სოფლიოს დაარტყან წლე და ორი წელი დეკა არის რამე პისა შეთანხმება რომ ამ პერიოდში რაღაც პერიოდში ერთხელ უნდა გამოვიდნენ კონტაქტზე ნუ კი რა თქმა უნდა და ვიყავ შეთანხმება რომ არ გამოვიდნენ არ გამოვიდნენ თვე კონტაქტზე და თან პაპუა ახალ გვინეაში იმყოფებოდნენ მაგ პერიოდში და იქ მოხდა რაღაც მიწისძვრები თან და მიწისძვრა და ერთ ქვეყან არის როდის წავიდნენ აა ორი წლის წინ თან ეს პაპუა ახალ გვინეა ხო კანიბალიზმით განთქმული ქვეყანა არის და არ ვიცოდით ვინ შეჭამა მიწამ ჩაიტანა თუ ვაფშე უბრალოდ კონტრაქტი თან ბოლოს ისე გითხესო აი სეპარატისტი ერთი გავაძეთო ვის ისთან ერთადაც მივდივართო კაცი ჭამიებ თან მაგრამ ამის ხათრით არ შეგჭამენო ისენი ბოლო მიმოწერა ესეთი იყო და უეჭველი თქოდა შინაური და გაითიშა მაგრამ უეჭველი და გაითიშა მაგრამ ამის გარდა კიდე ვაკეთე რა დოკუმენტურ 60 წამს ან ნიჭიერ ადამიანებზე კიდე არის მოყვარულთათვის არის პოსტრაიდერი გადაცემა. ამის გარდა კიდე პოსტივი ფეხბურთი არის ჩვენი პლატფორმა, სადაც სპორტული განხრითაც წავედით, ანუ ფეხბურთი ყველაზე მეტად გიყვარს და სხვა სპორტებიც არ ვიცით და ვაკეთებთ იქ რამოდენიმე გადაცემას. ბევრი საქმე, ბევრი საქმე. არალეულად კიბერსპორტში მოვა. და კიდე ახლა ყველაზე მთავარი ფეხბურთი. აა იმ შეჯიბრებებს როა წი. და ანუ კიბერ ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტები გახლავართ, ანუ ორი პრეზიდენტი დემოკრატია ყავის კიბერ ფეხბურთში. დიქტატურა, ერთი და დიქტატურა კი არა, ორი და არი არის კარგი გოგო მოთამაშეები. ისეთ სიჩუმეა რომ ბუზი მაგრა გაგვიტყნა. ეგრევე დაიწება რომ ბუზი არის შემოზრდილი. ან ბუზის გაწავის ფუნქცია ექნება რა. სადღაც ბუზი ეხეთ რა მაგრა. და მოდის და ესე აუ ისე მაგარია. ძალიან საინტერესო იქნება იცი რა. ცოტა იუმორნარევ რევიუს თუ გააკეთებ რა ადამიანს. მაგიტო არის ძვირი იუმორი რა ყველაფერს უხდება. რაღაც იუმორი გაძვირი. მაგარი გაძვირი გააჩინა თუ შემოგაქვს თან განსაკუთრებით. თუ შემოგაქვს თან. ბინა 18-ში ყველაზე მეტად რომელი ეხა ვერ იტყვი რომ რაღაცა ის კარგი იყო ძალიან ცუდი, მაგრამ ყველაზე მეტად მაინც ვისთან წაგივიდა კარგად რა ეს მიქსის გაკეთება სიმღერები. იმათ უნდა ეკითხო ყველაზე მეტად ვის უფრო წავიდა ჩემთან. მე ვინმესთან წავიდა ცოტა ისეთი ნატკომი იქნება. აი რა თქმა უნდა თუ ეს გამოყოფა შეიძლება რეზო და ბავშვები უნდა გამოიყოს. გამოყოფაკეთან ხო რომ ისინი ანუ რეზო და ბავშვები აკეთებდნენ იმას რომ ანუ იდეა თა აი რა სიმღერის მე რა უნდა იყოს ემაზე ხა გადავიდეთ. ერთად წვეთი მაგრამ იდეა მაგას ეკუთვნოდა და ძირთადი ნაწილი 50% როგორ მაგ მათი იყო და მე ვინაწილები დანარჩენ 50%-ს ყველა ოპერატორის ჩათვლით ამ. აჰა. პატარა-პატარა წილი ყველას უკვე. კარგი. ყველას დიდი მანქანა. შეგვიძლია გავიხსენოთ რაღაც რაღაცები?
შეგვილია რო? შეგვილია რო? გვახსოვს? გავცადოთ, აბა. ტექსტები? რატომ წახვედი შენ დღეს ბათუმში? რატომ დამიტოვესევ და გულში? იწოდე რომ ადატოვებ კარგო რავარამ. ბათუმის ბულვარში ჩვენ ვიცეკვებ მარტო. ერთხელ გაგოცებ და წავა, წავა. იწოდე აღარ დაგიბრუნდები. სემრია თვალებს ნუმალა. აა მაცივა შიქეკები? საჭმელი არის. კატმის სალათი მიდგაცე. სალათი რა, ბოლოკით და დუეტები და ბევრი გააკეთეთ ამ. კი, კი, საგავად. არ ვერიდებოდი დუეტებს. მე რაც ნანახი მაქვს, ყველაზე მეტი ნახვა ქონდა. შეიძლება მე რაფაშიასთან ერთად დუეტს? კი, ხა ვერ დავიჯერო მე რაფაშიას ის და თვითონ უყურებს ყოველდღე. რო ჩემსაც ბევრი. არა, დედასთან მირეკავე ხოლმე არ ვიყუები, აი მირეკავე ხოლმე, რომ აი ხა შენი სიმღერა გოგ შენ და მე რაფაშია ჩემი რა, მაგრამ. ხო. ერთად ჩაზო და ვკეიფობთ რა. ძირითადად შეზრხოშებულები. ხო, ანუ ეს თუ არ საკოფილა, მოკლედ სხვადასხვა სხვადასხვა დასწებიანი დღეა ნასამები. აი რატომ ისვეთება სკემლი სამსამები? ო დასწებიანი გოგო, ო დამახარე გოგო, სამსამი ლები ხაში გადაღარე. ო დასწებიანი გოგო, ო დამახარე გოგო, სამსამი ლები ხაში გადაღარე. ყავილები ხაში გადაღარე. ესე მომაგნოლია სემბედი არ გონია. ასო დაძილი შეგო კარგო სემბედი გატოვეგ მარტო. ასა ოსო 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 მიგო. ასა მე შემი ყარ ხარშე სოფიკო სოფიკო სოფიკო. ჯართული ტექსტები ენა როგორ არ მოგძრა მაგრამ შენ ისეთი კარგი ხარ როგორ გაწელი ნოაბა. იცი რა უნდა კონდეს ამ მანქანას კიდე? რა ეხლა ვინც მე შემოგვიერთა შეგახსენებთ რომ ფაგოს მანქანას ვამარია ჯებინა მოიწვიე რა ესეთ მანქანა. ეს მეორე პილოტს რომ გადაცემენ ზუსტად რული აქეთ უნდა გამიჯდეს საჭმელი. და ცოტახანი მეც მატარებინე და ეხავე ძმაო და მიაჭერ და გადმო. ბიჭებო, რამე ისეთი ის გაქვთ ხოლმე, რომ ზაფხულში ერთად ისვენებ და რაღაც, ან წინასწარ გეგმავთ თუ სადაღმოჩნდები წინასწარ არის? აა, მე ან საერთოდ არ მაქვს ეგ, აი სად დავისვენებ, ეგ პრობლემა არ მაქვს, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ მივიდა რაჭაში. ანუ რაჭაში. არ შეჩამოხო. საით მიდიხარ ზუსტად? ამბროლავის რაიონი სოფელი კვირიკეთ მინდა. აუ, წავა ეხლა. ისე გინოცვალე. წავა ეხლა. ამბროლავის რაიონი სოფელი ბაჯი. გადაებები ან შენია, წავა. შენ ბიჭო. გურია მაფია.
გურია სად? ოზურგეთი. ოზურგეთში. ოზურგეთი. მაგრამ ბახმაროში მაქვს ბაბუა ჩემის მოგებული სახლიდან. წელს შეიძლება გურიაში მეც აღმოჩნდე, საჭამიაშეში. საჭამია ჩოხატაურში აღმოჩნდები. ძალიან ლამაზი ადგილია ხათაშორის. რაჭას ძალიან მიყვარს ფაქოს რაჭას ხათაშორის. ზღვაზე წასვლა და რამე ეს დიდათ არ გიწევს. არავინ არ იცის რა მოხდება და როგორ მოხდება. სინამდვილეში შარშანაც არავინ არ გეგმავდა, მაგრამ ისე მოხდა რომ ერთი თვე ზღვაზე გავატარე. კი, ეგეც იყო. მაგრამ იდეაში სოფლელები აღმოჩნდა. ხო, კი, სოფლელები საკაიფო. რეალური დასვენება არის სოფელში, კაი. ალბათ წვეც არ სვავხო მე საღამო. იცი როგორ არის? იო, საერთოდ სმა არ მიყვარს, ანუ არა ვარ ეს ტიპი, მაგრამ იქ რაღაცა იქ ბიჭო ისეთ რაღაცა გერგებას ავიტო. ვასწორებს, აი. რა ვეცოცა არ ვიცი. მაგდენი მე სადმე თუ ვასწორებს დედა. და მე იო, იო, სევა. არ ვიცი, იო, ესაა. ბოლოს მივდი, მოდი ერთ და ბოლოს მაინც რაღაც ჯამას მაზდე ნას. ძალიან მომეწონა ვერსია თქვენი, სამშო ვერსია რა იდეა. ჰიმნივით რო იყო ხალხი რომ რაღაც ვიდეო მაქვს. სტადიონზე რა სტადიონზე. სამშობლო. ჯერო და იყო ვერსია, ანუ ვიფიქრეთ რომელი სიმღერის, ანუ ყველა ხომ ღერის და ყველას ვლაპარაკობთ რომ ვი რა кайია ლივერპული. გულშემატკივართა ჰიმნივით რო იყო ხო? რა რა და ვიფიქრეთ რომელი სიმღერაა ისეთი რომ ადვილი სამღერიც არის თან და თან ყველა რო იცოდეს რა. თან ტექსტი შეესაბამება რეალ რეალობას, ფეგურტის რეალობასაც თუნდაც რა. წინა დღეებში იყო თამაში რა ჩვენ კრების და მოკეთ ავდექი და დავითვალეთ რა და ანუ აღმოჩნდა რომ ანუ იცი როგორ სტატისტიკა გავაკეთეთ რომ ერთ თამაშზე დაახლოებით რამდენი დედის ისმის სტადიონზე ანუ ერთი ადამიანი საშუალოდ 90 წუთის განმავლობაში მე გადავამრავლეთ რა და ადებს ჩო ის მე გავყავით ორზე მაინც რო ის ხო მაინც რა და აღმოჩნდა რომ მილიონ რაღაც 500000 რაღაცა დედის ისმის ერთ თამაშის განმავლობაში სტადიონზე და მიდი და ითამაშე მე ხო არის ახლა ეგეც ხო არის ისიც არის მაგრამ ესეც ხო არის ის ჩარტე რა საგულშემატკივრო სიმღერა რო ქონდა შინაურებში რო გავაკეთე საქართველო ძალიან დიდი მადლობა ეს იყო მოძრავი караოკე ერთ-ერთი ყველაზე კომფორტული იმხრივ რომ მე არ მიწევდა მაგალითად არა ის ფაკო იყოს საჭესთან შევხვდებით შემდეგ კვირას ლევან გოგორელიანი თემებშავია გიორგი კობახიძე გიორგი კობახიძე აგავს დანდებოდეთ იუჰუ